მოგესალმებით. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ გავხსენით საარჩევნო კამპანია, წარვადგინეთ დედაქალაქის მერობის კანდიდატი, ასევე საკრებულოს მაჟორიტარობის კანდიდატები თბილისში. დღეს, როგორც ქართული ოცნების თავმჯდომარემ და საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელმა, მინდა წარმოგიდგინოთ ქვეყნის მასშტაბით 63 მუნიციპალიტეტში ჩვენი მერობის კანდიდატები. პრინციპში, ხშირ შემთხვევაში უკვე ცნობილია კანდიდატების ვინაობა, ბანერები და ბილბორდებიც არის უკვე გამოკრული, თუმცა მინდა რომ ერთიანად წარმოგიდგინოთ 63-ვე მერობის კანდიდატი. პირველ რიგში მანამდე მინდა აღვნიშნო, რომ ყველა კვლევის თანახმად ადგილობრივი თვითმმართველობა სარგებლობს გამორჩეული ნდობით საზოგადოების მხრიდან. ჩვენი ამოცანა არის ბუნებრივია ამ ნდობის კიდევ უფრო მეტად გამტკიცება. რა თქმა უნდა, ეს ნდობა არის მერების დამსახურება, საკრებულოს წევრების დამსახურება, ჩვენი ადგილობრივი წარმომადგენლების დამსახურება, ადგილობრივი თვითმმართველობის თითოეული თანამშრომლის დამსახურება და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და თითოეულ მათგანს მადლობა გადავუხადო გასული წლების განმავლობაში გაწეული საქმიანობისთვის. განსაკუთრებულ მადლობას ვუხდი 63 მუნიციპალიტეტის მერს, რომლებიც ემსახურებოდნენ მოსახლეობის ინტერესების დაცვას და პროფესიონალიზმით და კეთილსინდისიერებით აკეთებდნენ საკუთარ საქმეს. პირველ რიგში წარდგენასთან დაკავშირებით მინდა აღვნიშნო, რომ მოქმედი მერების უმრავლესობა რჩება საკუთარ პოზიციაზე, უმრავლესობას წარვადგინეთ ჩვენ კვლავაც მერის კანდიდატად. ასევე ჩვენ წარმოგიდგენთ ახალ კანდიდატებსაც სხვადასხვა მუნიციპალიტეტში. დავიწყებ კახეთის მხარით, სადაც 8 მუნიციპალიტეტიდან 5-ში კანდიდატებად წარვადგინებთ მოქმედ მერებს. ესენია ახმეტაში ალექსი ფიცხელაური, გურჯაანში გიორგი მაჭავარიანი, დედოფლის წყაროში ნიკოლოზ ჟანიაშვილი, ლაგოდეხში ჯონდო მდივნიშვილი, სიღნაღში მალხაზ ბეგიაშვილი. ყვარელში ჩვენი მერობის კანდიდატი იქნება ყვარლის საკრებულოს მოქმედი თავმჯდომარე ილია მსექელაშვილი, საგარეჯოში წარმატებული და სტაჟიანი საჯარო მოსამსახურე ვახტანგ გაგუტაშვილი, რომელიც დღემდე თავდაცვის სამინისტროში საქმიანობდა, ხოლო თელავში კახეთის საოლქო პროკურორის მოქმედი მოადგილე ვაჟა მაღრაძე. ქვემო ქართლში მოქმედ მერებს წარვადგინეთ 7-დან 4 მუნიციპალიტეტში. ესენია რუსთავში ნინო ლაცაბიძე, გარდაბანში დავით კარგარეთელი, დმანისში კობა მურადაშვილი, წალკაში ილია საბაძე. მარნეულში ჩვენი კანდიდატი იქნება დაური ისმაილოვი, რომელსაც აქვს საჯარო სამსახურში საქმიანობის მრავალწლიანი გამოცდილება და სტაჟი. თეთრი წყაროში წარვადგინეთ თეთრი წყაროს საკრებულოს თავმჯდომარის მოქმედ მოადგილეს მიხეილ აფციაურს, ხოლო ბოლნისში წარმატებულ იურისტს საჯარო სამსახურში საქმიანობის მრავალწლიანი გამოცდილებით ზამური ჭითანავას. მცხეთა მთიანეთში მოქმედ მერს ლევან ციკლაურს წარვადგინეთ თიანეთის მუნიციპალიტეტში. მცხეთაში ჩვენი კანდიდატი იქნება წარმატებული არქიტექტორი და მენეჯერი გოგი აბუაშვილი დუშეთში წარვადგინეთ დუშეთის საკრებულოს მოქმედ თავმჯდომარეს კახაბერ ჩიტაურს, ხოლო ყაზბეგში წარმატებულ ინჟინერს მრავალწლიანი მენეჯერული გამოცდილებით კობა გელაძეს. შიდა ქართლში მოქმედ მერს ან მერის მოვალეობის შემსრულებელს წარვადგინეთ 4-დან 3 მუნიციპალიტეტში, ესენი არიან გორში კონსტანტინე ბუზალაძე, ქარელში ზაზა გულიაშვილი, კასპში ვახტანგ მაისურაძე. ხაშურში ჩვენი კანდიდატი იქნება პაატა ჩადუნელი, რომელსაც აქვს კერძო სექტორში უმაღლეს მენეჯერულ პოზიციებზე მუშაობის 20 წლიანი გამოცდილება. სამცხე-ჯავახეთში მოქმედ მერებს წარვადგინეთ 6-დან 4 მუნიციპალიტეტში, ესენია ადიგენში გოჩა ქიმაძე, ასპინძაში როსტომ მაგრაქველიძე, ახალქალაქში მელქონ მაკარიანი, ნინოწმინდაში ანივარდ მოსოიანი. ახალციხეში ჩვენი მერობის კანდიდატი იქნება ჟურნალისტი ვალამ ციკლაური, ხოლო ბორჯომში მამუკა გელაშვილი, რომელსაც აქვს სამართალდამცავ სტრუქტურებში მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილება. იმერეთში მოქმედ მერს ან მერის მოვალეობის შემსრულებელს წარვადგინეთ 12-დან 9 მუნიციპალიტეტში. ესენია ქუთაისში დავით ერემეიშვილი, საჩხერეში ლევან ივანაშვილი, ჭიათურაში გივი მოდებაძე, ხარაგაულში კობა ლურსმანაშვილი, თერჯოლაში მანუჩარ ობაქიძე, ვანში ალექსანდრე გოგორიშვილი, სამტრედიაში დავით ბახტაძე, ხონში ლადო ჯურხაძე, წყალდუბოში გენადი ბალანჩივაძე. ბაღდატში ჩვენი მერობის კანდიდატი იქნება ბაღდატის საკრებულოს მოქმედი თავმჯდომარე ნოდარ გიორგიძე, ზესტაფონში ასევე საკრებულოს მოქმედი თავმჯდომარე ვახტანგ ღაბაშიძე, ხოლო ტყიბულში დავით კუბლაშვილი, რომელიც წლების მანძილზე იყო ჩვენი პარტიული ორგანიზაციის თავმჯდომარე ტყიბულის მუნიციპალიტეტში. რაჭა, ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი, აქ ორ მუნიციპალიტეტში მერობის კანდიდატებად წარვადგინეთ მოქმედ საკრებულოს თავმჯდომარეებს, ესენი არიან ცაგერში ჭაბუკი ჭაბუკიანი და ლენტეხში გიორგი გაზდელიანი. რაჭაში მერობის კანდიდატებად წარვადგინეთ წარმატებულ მეწარმეებს, ამბროლაურში ზაზა ქევანიშვილს, ხოლო ონში დავით ლობჟანიძეს. სამეგრელო ზემო სვანეთში მოქმედ მერებს წარვადგინეთ 9-დან 5 მუნიციპალიტეტში. ესენი არიან ფოთში ბექა ვაჭარაძე, ხობში დავით ბუკია, სენაკში ვახტანგ გადელია, აბაშაში გიგა გაბელაია, მესტიაში კაპიტონ ჟორჟოლიანი. ზუგდიდში ჩვენი მერობის კანდიდატი იქნება საქართველოს პარლამენტის წევრი დათო გოდუა, ჩხოროწყუში ყოფილი პარლამენტარი ჯუმბერ იზორია, მარტოულში წარმატებული მეწარმე გიორგი ნაჭყებია, ხოლო წალენჯიხაში წარმატებული საჯარო მოსამსახურე ნიკა კანკია. გურიაში მოქმედ მერს ალექსანდრე სარეშვილს წარვადგენთ ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში. ოზურგეთში ჩვენი მერობის კანდიდატი იქნება წარმატებული ლექტორი და მენეჯერი პაატა გუნჭულია, ხოლო ჩოხატაურში ჩოხატაურის მერის მოქმედი მოადგილე მინდია ჟღერია. და ბოლოს აჭარაში მოქმედ მერს ან მერის მოვალეობის შემსრულებელს წარვადგენთ 6-დან 3 მუნიციპალიტეტში. ესენი გახლავთ ქობულეთში ირაკლი ცეცხლაძე, ხელვაჩაურში ზაზა დიასამიძე, შუახევში ომარ ტაკიძე. ორ მუნიციპალიტეტში მერობის კანდიდატებად წარვადგენთ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს მოქმედ წევრებს, ქედაში მამუკა თურმანიძეს, ხულოში ვახტანგ ბერიძეს. და ბათუმში ჩვენი მერობის კანდიდატი იქნება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ადმინისტრაციის მოქმედი უფროსი გიორგი ცინცაძე. ასეთია ჩვენი კანდიდატების ჩამონათვალი. დარწმუნებული ვართ, რომ ყველა კანდიდატი, უკლებლივ ყველა კანდიდატი მოიგებს არჩევნებს შესაბამის მუნიციპალიტეტში. ჩვენი ამოცანა არის ცხადი, ეს არის 64-ვე მუნიციპალიტეტში მთელი ქვეყნის მასშტაბით, როგორც მერის, ისე საკრებულოს არჩევნების მოგება. კვლევებიც ადასტურებს იმას, რომ ეს არის აბსოლუტურად რეალური და რეალისტური ამოცანა. ბუნებრივია, ჩვენი საარჩევნო შტაბი, პარტია იქნება თავიდან ბოლომდე მობილიზებული იმისათვის, რომ ამ შედეგს მივაღწიოთ. წარმატებებს ვუსურვებ კიდევ ერთხელ 63-ვე მერობის კანდიდატს. დიდი მადლობა. თუ არის შეკითხვები? მოგესალმებით, სოფო ბერიძე, ტელეკომპანია იმედი. ბატონო პრემიერო, თქვენ თქვით თქვენი პარტიის მიზანი, თუმცა მე მაინც უნდა გკითხოთ ოპოზიციის შანსებზე. მართალია არ ვიცით, ვისზე ამყარებენ ისინი იმედებს, ჯერ არ თქმულა ოფიციალურად, თუმცა ხედავთ თუ არა, რომ რომელიმე მუნიციპალიტეტში, თუნდაც საკრებულოების დონეზე, ან ზოგადად როგორ ხედავთ მათ შანსებს და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საქმე ეხება თბილისს. როგორია თქვენი პროგნოზი მათთვის? ნუ ერთადერთი რეალური ამოცანა შეიძლება ქონდეს ამა თუ იმ ოპოზიციურ პარტიას, ეს არის დეპუტატის შეყვანა და მაქსიმუმ ფრაქციის შექმნა სხვადასხვა საკრებულოში. ეს არის აბსოლუტურად რეალური სურათი დღევანდელი კვლევებიდან გამომდინარე. რა თქმა უნდა, მათ არ აქვთ არავითარი შანსი, რომ მოიგონ მერის არჩევნები და კიდევ ერთხელ რაც შეეხება საკრებულოებს, მაქსიმუმ კონკრეტულმა პარტიამ შეიძლება შექმნას ფრაქცია ამა თუ იმ საკრებულოში, ეს არის მაქსიმალური შედეგი, რაც მან შეიძლება მიიღონ. ეს ყველაფერი არის იმ საბოტაჟის შედეგი, რომელსაც ისინი ახორციელებდნენ საკუთარი სახელმწიფოს და სახელმწიფო ინსტიტუტების წინააღმდეგ. თქვენ ხედავთ, რომ სწორედ ამ საბოტაჟმა დაასუსტა არსებითად ოპოზიციური პარტიები, რადიკალური ოპოზიცია. ნუ ამის შედეგებს იხელავენ, რა თქმა უნდა, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგაც. კიდევ ერთი კითხვა მაქვს, რომელიც არჩევნებს არ ეხება. ევროკავშირში ამოქმედა მედიის თავისუფლების აქტი, რომელიც, როგორც ვიცით, მათ შორის ჟურნალისტების დაკავებასაც ითვალისწინებს და ეს აქტი ევროკავშირის ყველა წევრ ქვეყანას ეხება. მე მინდა გკითხოთ, როგორი არის თქვენი შეფასება იმ ფონზე, როცა ისმენთ სწორედ დასავლური ქვეყნების მხრიდან კრიტიკას საქართველოში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით, რომლებიც ჟურნალისტებს ეხებან. ნუ თქვენ ყველგან ხედავთ ორმაგ სტანდარტებს, ხო? ნებისმიერი მიმართულებით, როდესაც საქმე ეხება იგივე გამოხატვის თავისუფლებას, ზოგადად დემოკრატიას, ზოგადად სამართალდამცავი სტრუქტურების დაცვას და ეს შემდეგ, ყველგან ხედავთ ორმაგ სტანდარტებს. ჩვენ გვიკრძალავენ ისეთი კანონების მიღებას, როგორებსაც თავად იღებენ საკუთარ ქვეყნებში თუ საკუთარ სტრუქტურებში. ეს არის ორმაგი სტანდარტი, არის ასეთი მიდგომა, რომ საქართველომ საკუთარი თავი უნდა განიხილოს როგორც დაბალი ღობე, ჩვენთვის ეს მიუღებელია. ჩვენ ვართ ზუსტად ისეთივე სუვერენიტეტით მოსარგებლე სახელმწიფო, როგორც ნებისმიერი დასავლური ქვეყანა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვერავის ვერ მივცემთ იმის საშუალებას, რომ საქართველო განიხილონ დაბალ ღობედ, ჩვენთან უნდა მოქმედებდეს ზუსტად ისეთივე კანონები, როგორიც მოქმედებს განვითარებულ ქვეყნებში. მათ შორის ეს ეხება გამოხატვის თავისუფლებას, მედიის თავისუფლებას და სხვა შესაბამის სფეროებს. მადლობა.